ბავშვებო, თქვენ გამოგიგზავნათ ქართველმა ემიგრანტებმა? დიდი მადლობა. მე ყველანი ქართველ ემიგრანტს მინდა დიდი მადლობა მოვუხადო იმისათვის, რომ ჩვენ პატარა ამბეროდეს თქვენზე უთელად და ეხმარებიან. ისინი თავიანთ ნაწვალებს და ნაშრომს იკლებენ და ჩვენ შვილებს უგზავნიან. ყველა ქართველ ემიგრანტს მინდა მოვუწოდო და წინასწარ დიდი მადლობა უთხრა, რომლებიც პატარა ანგელოზებში არიან დარეგისტრირებულები. გვერდზე დაუდგებიან ჩვენ შვილებს და გაეხმარებიან, სიცოცხლეს გაუხანგრევენ და მათ დღეებს გაულამაზებენ. გაულამაზებენ იმ ღამად, რომ მათ თავიანთი საკანჯოლით ყოფნის ჩვენ შვილებს. ქართველო ემიგრანტებო, თქვენთვის დიდი მადლი იქნება ჩვენი შვილებისთვის გვერდზე დგომა. ხო, ყველა ქართველ ემიგრანტს, რომელიც პატარა ანგელოზებში ხართ დარეგისტრირებულები, გვერდზე დაუდგეთ ჩვენ შვილებს, დაეხმარეთ და ღმერთი თქვენ წყალობის თვალით გადმოგხედავთ. რასაც თქვენ სიკეთეს გააკეთებთ ჩვენი შვილებისთვის, ღმერთი თქვენ გადაგიხდით. ღმერთმა დაგლოცოთ სულ ყველა ქართველი ემიგრანტი, ვინც წასულები ხართ, სწავლობთ, შრომობთ და კიდევ აქეთ საქართველოში ჩვენ გაჭირვებულ შვილებს ეხმარებით. მე ძალიან მიჭირს ამ სიტყვების თქმა. ჩემი მადლობა თქვენთვის, აი არ ვიცი და თქვენი დახმარება ჩვენი შვილებისთვის არის ენით აუწერელი, იმიტომ რომ საქართველოში არ ეხმარებიან ჩვენ შვილებს, მაგრამ თქვენ საქართველოდან წასულები წასულებს გული გტკივართ ჩვენ შვილებზე და თქვენ უდგეხართ გვერდზე. ღმერთს აქვთ ხო, რასაც სიკეთეს უკეთებთ ჩვენ შვილებს, ათასად და ათი ათასად დაგიკრიალოთ ღმერთმა. ქართველო ემიგრანტებო, კიდევ ერთხელ გთხოვთ, დაუდგეთ ჩვენ პატარა ანგელოზებს გვერდზე, რომ მათ თავიანთი გაჭირვება, თავიანთი წუხილი და ტკივილი არ იქცვნათ. ღმერთმა დაგლოცოთ. დიდი მადლობა.